მოკლედ ძალიან მოვემზადე, დავიწყე unboxing-ის ვიდეოს ჩაწერა. ყველაფერი დავშალე აბსოლუტურად, რაც კი მქონდა და ბოლო კულმინაცია ის იყო, რომ კარები გაიღო და მოკლედ გამოვიდნენ და ჩამეშალა, არ მინდოდა რომ ვინმე გამოჩენილიყო. ახლა გეტყვით. გამოვიწერე აი ეს ესეთი რაღაცა ტელეფონის დასამაგრებელი. მე თვითონ ხშირად მივმართავ YouTube-ს, როცა მინდა რაიმე სამაჯური გავაკეთო ან საყური ან რაღაცა უცხო ტექნიკა შემხვდება, რომ ვისწავლო, მასტერკლასები მოვძებნო და ვიდეოები არის უმეტესად რუსულ ენაზე. ხო და მე არ მაქვს თქვათ პრობლემა, მაგრამ არიან ადამიანები, ვისაც რაღაცა ახალის ნახვა უნდა, გაგება უნდა, თავისთვის რაღაცის სწავლა უნდა და სამწუხაროდ რუსულ ენას არ ფლობს. და ამიტომ გადავწყვიტე ანალოგიური ვიდეოები, ნუ ანალოგიური სტილის ნამუშევრებით ჩავწერო ქართულად. და ალბათ არ უნდა იყოს ცუდი იდეა. თქვენი აზრები მითხარით, რამდენად გამოსადეგია და ვიდეოს ქვეშ იქნება კიდევ კომენტარში დატოვებული YouTube არხი ჩემი. გთხოვთ, გამომიწეროთ, მოიწონოთ გვერდები და შევეცდები, რომ ყოველდღიურ რეჟიმში ახალ-ახალი რაიმე ვიდეო შემოგთავაზოთ. დიდი მადლობა.